თან და რა თქმა უნდა მასში როდესაც გაჩერებულია მთელი სამყარო არა მარტო სპორტი არამედ საერთოდ ალბათ ყველა ფიქრობს რა უნდა ვისაუბროთ რა უნდა ვილაპარაკოთ მაგრამ სალაპარაკო ბევრია ნუ დავიწყოთ კახა ბასილიადი ბასილია რომელიც როგორც მოგახსენეთ კარატეს ფედერაციის პრეზიდენტია და ამ სახეობათა შორის არის კარატეს სიცით რო უამრავი სახეობა აქვს დაახლოებით 70 და მე ორთაბძოლებია ხედელობაში ერთ-ერთი მათგანი არის კატა რომელსაც არ ჭირდება მედოქე რომელიც სრულიად თავისუფლად შეიძლება ჩატარდეს ყველა თამაშები კატაში ისე რომ 2 მეტრზე კი არა შეიძლება 10 მეტრზეც არ მიეკაროს არავინ ერთადერთი მომენტის გარდა როცა მედალი უნდა ჩამოგვიდო აი მაშინ შეიძლება მიყვიდე გამარჯვებულის დასაჯილდოება ახა შენ ну ყველა გიცნობს დიდი ხანია მაგრამ ეხლა განსაკუთრებით ამ ბოლო დღეებში ყველა გიყურებს სხვადასხვა არხის საშუალებით Facebook-ის საშუალებით თუ როგორ დადიხარ ველოსიპედით ქალაქში თუ როგორ ატარებ ვარჯიშებს და ამასთან ონლაინში ჩაატარე შეჯიბრება შენ გახს ამის ვიდეო მასალას და ძალიან საინტერესო იქნება ჩვენი ტელემაყურებლებისთვის თუ როგორ მოხდა ეს ამბავი რა შეეხება კატას ამას შენ გაცილებით უფრო უკეთ ისაუბრებ ამის შესახებ დიახ ბატონო ჯამრეთ მოგესალმებით დიდი მადლობა მოწვევისთვის მართლაც ისეთი დრო დადგა არ ვიტყვი რომ კარგი დრო არის მაგრამ ერთი მხრივ სასარგებლო არის რომ ყველა შეგვიძლია გადავაფასოთ ცოტა ჩვენ თავში ჩავღრმავდეთ და აი ეს გავლილი გზა რაც ჩვენ გავიარეთ გავაანალიზოთ ამიტომ ძალიან კარგი შესაძლებლობაა და ჩვენ როცა ვეუბნებით ხალხს დავჭით სახლში მათ ქართველს მithumetes ჭირდება მითითებაც ეს არ ნიშნავს რომ დივანზე წამოწეკით და ჭამეთ ჩემო გარემოცვა პრაქტიკულად უმრავლესობამ ყველა მოიმატა წონაში და ქართველი კაცისთვის დარჩი სახლში ნიშნავს რატომღაც აი ამას ასოცირდება ჭამასთან და ძილთან მე მაინც მოუწოდებ რომ ეს არის ეხლა ჩემზე უფრო რომატიცის ბატონმა დავითმა და უფრო ამაში მე დამეხმარება რომ იმუნური სისტემა საჭიროებს ვარჯის არნიშ სახში დარჩენა არნიშნავს რომ დავწვეთ და არაფერი არ გავაკეთოთ ეს არის ჩვეულებრივად მე მაქვს გაწერილი მთელი დღე 24 საათიდან თუ მძინავს 8 საათი უფრო ნაკლები მძინავს დაანჩენ 16 საათი მე მაქვს გაწერილი რას ვაკეთებ მათ შორის 5-6 საათი არის ეს არის ფიზიკური აქტივობა ეს მე ნუ როგორც მოკვედი სპორტმენი წარსულში მაგრამ ჩვეულებრივ ადამიანს მაინც დღეს 2-3 საათი მაინც ჭირდება ჩვეულებრივი აქტივობა მიუხედავად მე შევისავრე ბევრი ქალაქები ლონდონი მიუხედავად იმისა რომ 22000ია ინფიცირებული და 4000-ზე მეტია უკვე გარდაცვალებული სამწუხაროდ მიუხედავად ამისა ლონდონის მერმა დაუშვა იმ გათვალის სამედიცინო ყველაფრის ნორმების გათვალისწინებით ყველა მოსახლეს 70 წლამდე უფლება აქვს გავიდეს ველოსიპედით ივარჯიშოს ფეხით ირბინოს და ესე შემდეგ დრო არ არის შეზღუდული. მათ შორის უკვე ისრაელშიც გახსნეს და პარკებში ვარჯიში დაშვებულია პრაქტიკულად უმრავლესო ქალაქებში. მე ფიქრობ ჩვენთანაც პრინციპში არავინ არ აგზავნა. და ინგლისში მიუხედავად იმისა, რომ პრემიერ-მინისტრი იყო. დიახ, პრემიერ-მინისტრი იყო დავადებული. ამისა მათ გათვითნებებული საოცარი რაღაცა მოხდა რა. რამდენად აუცილებელი არის აი ეს ვარჯიში. სხვა ყველაფერი ეს არის ძალიან დიდი სტრესი არის და მაშინ ბატონ დავით ძალიან ბევრი სამუშაო ექნება ფსიქიატრთან და სხვა შორის რომ მოვიდოდით თქვენ რო გნახეთ გამახსენდა რომ ჯობია იმ რა ქვია ფსიქოლოგთან იტირო ვიდრე ფსიქიატრთან იცინო ამიტომ ო თქვენთან ბევრი პაციენტი იქნება თუ არ ივარჯიშებენ ახლა რა შეიძლება ჩვენ საქმიანობას მე მართლაც ყოველდღე დავდივარ 3-4 საათი დავდივარ ველოსიპედით ეს შესანიშნავი დრო დამიდგა მიუხედავად მაშინ როცა აგზალური იყო მანქანებით გადაადგილება მიუხედავად იმისა რომ ორი შესანიშნავი მანქანა მყავს მაგრამ მე მაინც თუ რაღაცის აი შურით შურს ხოლმე როცა კარგ ველოსიპედს ვხედავ სხვა შორის აი გუშინთი ვკატავდით მე ბესო და მანუ ჩარკვიკელია და მისი ველოსიპედი აი კარგი შურით შემშურდა ძალიან კაი ველოსიპედი აქვს მას ორი კაცი ვიცი და ომარი ვიცი ფაკაძე რომელსაც კაი ველოსიპედი აქვს აი ეს ორი ისე რომელი უფრო მთავარია კარგი ველოსიპედი თუ კარგი ველოსიპედი აი ჩემთვის კარგი ველოსიპედი დაანჩე ფიზიკური მომზადება მიწყობს იმიტომ რომ ჩვენ გვყავს საერთო მეგობარი ნოდარ ბელიძე რომელმაც სხვადასხვაშორის ესტაფეტა მიიღო იმ ცნობილი გინესის არაერთის რეკორდსმენისგან რომელიც სამწუხაროდ ისე გარდაიცვალა რომ მართლა
ვერავინ დაიჯერებდა და ესტაფეტა მიიღო მისგან და იმის შემდეგ თემ სოფლიოს აპირებს რომ ველოსიპედით შემოუვაროს. წონაც მეტი აქვს დაახლოებით 100 კილოა და მიუხედავად ამისა ყველა ველოსიპედზე ჯდება და 10000-ობით კილომეტრს გადის. Ეს იუმორისთვის, თუმცა სერიოზული პიროვნება არის და მირულს აქციებს აკეთებს. Და მე მოუწობდი დღეში 30-40 კილომეტრს გავდივარ ველოსიპედით. Ამის გარდა დავიწყეთ ონლაინ გაკვეთილების ჩატარება, რომელიც მთელი სოფლიოში გადაიცემა და საშუალება აქვს ყველას, ვისაც უნდა. მე მგონი ჩვენ გვაქვს რა ვიდეო. დიახ და ეხლა ეს რაც შეეხება შეჯიბს. ჩვენ პირველებმა დავიწყეთ სოფლიოში პირველებმა ჩავატარეთ ონლაინ კატა. კარატეში არის ორი დისციპლინა: კომიტე და კატა. და კატა არის ტექნიკური კომპლექსის შესრულება, რომელზეც არაფერი არ ჭირდება. ჩვეულებრივი ადამიანი ყველა ასაკობრივ კატეგორიაში ჩვენ უყავით პირველები. ყველაზე პატარა არის 4 წლის, ყველაზე უფროსი არის 81 წლის. ისეთ ელემაყურებლებს ისიც უთხრეთ, რომ ოლიმპიურ თამაშებში კომიტესთან ერთად არის კატა შეტანილი. დიახ, კატა. თუმცა ჩვენ ვერ ვიღებთ მონაწილეობას, რადგან ჩვენ გვყავს მარტო ერთად გოგი და არქანია, რომელიც უკვე ლიცენზირებულია. გოგი და არქანია და კატაში არა გვაქვს სამწუხარო. აი მივხედოთ, აი კატას აკეთებს მოწაფე სახში. მას არ ჭირდება არაფერი, ჩვეულებრივად ტელეფონის საშუალებით იღებს ეს კრიფავს აი ამ ყველაფერს პორტალზე, საერთაშორისო პორტალი თქვენ იცით, ჩვენი მეუბარი მოშე, რომელიც ამერიკაში ფლობს ყველაზე დიდ სპორტულ პორტალს, იქ იტვირთება მისი შესრულებით კატა და მსოფლიო საერთაშორისო საჯები აფასებენ. მათ ენიჭებათ სხვადასხვა რეიტინგი, ქულები ენიჭებათ და გამოვლინდება საუკეთესოთა შორის, საუკეთესო ასაკებს შორის. ჩვენ უგზავნით მე დიპლომებს, აი ესე პოსტით და საჩუქარი გამარჯვებული ჯილდოდება იმასაც, ახლა ჩვენ უკვე გადავაგზავნით იაპონური კიმანოთი. საჩუქარი არის ესეთი და ძალიან დიდი სტიმული. ახლა დავიწყეთ უკვე ამ კვირაში ვიწყებთ მეორე ეტაპს, ოპენ თბილისის მეორე ეტაპი იქნება, სულ გვაქვს 5 ეტაპი დაგეგმილი. დაწყებული 5 წლიდან სხვადასხვა ასაკობრივი კატეგორია. წონითი კატეგორია? არ, წონი აქ რა თქმა უნდა. აქ არ არის. კატეგორია არ არის არაფერი. აი ხოგედა ნებისმიერი. ესე იგი ფაქტიურად აბსოლუტური აბსოლუტური არის 205 6 7 8 9 10 და ეს ეგზელდება 35 წელი და მეორე 55 წელი არის და ყველაზე უფროსი არის +75. ესეთი ასაკი გვაქვს და სხვადასხვის გამარჯვა 81 წლის ასაკში ჩვენმა კარატეს ფუძემდებელმა ზურაბლეჟავამ გაიგო. მე შემომხედე. დიახ, არა, თქვენზე უფროსია ზურაბლეჟავა, თქვენზე უფროსია და მან გამარჯვა, ზურამ გამარჯვა და ვფიქრობ, რომ ეს არის სტიმული. ძალიან ბევრი 15 ქვეყანა იღებდა მონაწილეობას, 200-ზე მეტი სპორტსმენი პირველ ეტაპზე, ვფიქრობ, რომ მეორე ეტაპზე უფრო მეტი ჩაერთვება და ეს არის მართლაც და იმდენად საინტერესო არის ეს წამოწყება, რომ ჩვენ ვფიქრობ, რომ ეს როცა დამთავრდება ეს საშინელება, ეს ვირუსის საშინელება, ჩვენ აი ესეთ ფორმატს მაინც გავაგზავნებთ. შეინარჩუნებთ. რატო? იმიტომ ძალიან იაფიჭდება. ეს სპორტსმენს არ ჭირდება ჩამოსვლა, მას არ ჭირდება ეს ხარჯების გაწევა, სასტუმრო, ბილეთი და ესე შემდეგ. ნებისმიერი ამერიკელი, იაპონელი სპორტსმენი იღებს, აი ყველაზე პატარა სპორტსმენი, იღებს მონაწილეობას ყოველგვარი ხარჯის გარეშე და მას ეწერება სარეიტინგო ქულები. ეს შესანიშნავი არის მიგნება არის, ჩვენ საერთო ძალისხმებით, ჩემი იდეა იყო, მაგრამ მე ჩვენი გუნდი ერთად მუშაობდით და დღეს ნებისმიერმა ბავშვმა იცის უკვე ტელეფონით გადაღება, ძალიან მარტივი არის, ატვირთვა ის რაც ის ასრულებს და ფიქრობ, რომ აი ესეთი ფორმატი ყოველ შემთხვევაში ჩვენთვის ახლა განათლების სამინისტროსაც შევთავაზეთ, გუშინ მქონდა საუბარი და ვფიქრობ, რომ აი ესეთი იმით ჩვენ გავაკეთებთ პოპულარიზაციას, საერთოდ როგორც ჯანსაღი ცხოვრების, რა თქმა უნდა, კარატეს ჩვენ მაინც კარატეს ფედერაცია ვართ. აი ეს არის ჩვენი იდეა და დაანჩენი ჩვენ ამის გარდა გვაქვს ონლაინ გაკვეთილები, სადაც ლექციებს ვკითხულობთ და ჩვენ სხვადასხვაში გქონდა აპრილში გქონდა დაგეგმილი ბოლო ჩვენი შეხვედრის შემდეგ ბატონ დავითის მოპატეჟება გვინდოდა. ჩვენ ყველაზე კარგად ჩვენ ვიცით და მაშინ ვისაუბრეთ და დავგეგმეთ, რომ დავითი თავის კოლეგებთან ერთად სპორტულ სამყაროში ჩაერთვებოდა და ყველა სპორტსმენს გაუწევდა დახმარებას. აი ამ ვირუსის შემდეგ უფრო გაათმაგებულად დაგჭირდება ბატონი დავითის ჩართულობა ჩვენ საქმიანობაში, რამე თუ მართლაც
depresia იჩენს თავს ბევრ შემთხვევაში და აი აქ უკვე მაღალი კლასის სპეციალისტი რა თქმა უნდა დაგვეხმარება რომ ის სპორტსმენები რომლებიც მაინც წარმოედგინეთ წართული არის რომ როცა სპორტსმენი მიჩვეულია წლების განმავლობაში ესე ცხოვრებას რეჟიმს მოგზაურობას ვარჯიშ შეჯიბრებებს და უცებ აი ესე მოწყვიტო მას აი საქმიანობას მას რა თქმა უნდა მაღალი კლასის სპეციალისტის დახმარების გარეშე ძართული იქნება აი ესე გამოიყვანო და ისე აი იმ რესებს და თან არ ვიცით როგორი იქნება კიდე ცხოვრება და როგორი რეჟიმი გვექნება მაგრამ მიუხედავად ამისა ჩვენ მაინც დაგვჭირდება თქვენი დახმარება და ფიქრობთ თქვენთან თქვენ როგორ ჩვენი ფედერაციის საპატიო წევრი ფიქრობ რომ ერთიანი ძალისხმევით ჩვენ შევძლებთ ჩვენი სპორტსმენების აი ლიადაგზე ისე დაყენებას ხახა, ახლა ვისაუბროთ იმის შესახებ, თუ რა ხდება კარატეს დიდ სამყაროში. კარატეს დიდ სამყაროში, როგორც ყველა სპორტის სამყაროში, ხდება ის, რომ ჩვენ ველოდებით ოლიმპიური თამაშები გადაიდო. ნუ გადაიდო ოლიმპიური თამაშები, მაგრამ მზადება საჭიროა. გაჩერდა, ერთი წლით გაჩერდა, ჩვენ მქონდა თქვენ იცით, რომ ჩვენ წელს მქონდა ოლიმპიური თამაშები, მომავალ წელს მქონდა მაკაბის ოლიმპიური თამაშები და ეს ყველაფერი ერთი წლით გადაიდო. მომავალ წელს მქონდა ესევე მსოფლიოს თამაშები, ჩვენ უშუალოდ ჩვენ რაც გვეხება, ეს არ ოლიმპიურ სახეობას რომ ეხება მსოფლიოს თამაშები. გადაიდო პრაქტიკულად ერთი წლით. Da akedan gaumdinare chveni sakmianoba tu qualaperi ese tsavida tsesierat septembridan ganakhdeba ghonizdiebebi pirveli shejibri chven guaks uke septembershi dagegbili saprangetchi da pikrop ro ai kalendari ianvridan iqebs ofitsialot kalendari da chventvis is kargi ra aris ro chven gaguchda shansi ro gogita arkanias garda kide ertma sportsmenma შეძლოს დიდი დრო გვაქვს ეხლა შეგვიძლია უკვე გულმოდგინეთ წნარად იმიტომ ის ჩვენ ქონდა ძალიან საიტნოტი ქონდა ძალიან პატარა დრო ქონდა და ფიქრობ რომ აი ამ დროში ჩვენ შეგვიძლია ეხლა შეიძლება ახსენე რომ გოგი დარქანიას გარდა კიდევ ერთი შეიძლება ყავდეს ისეთი რომელმაც მიიღოს მონაწილეობა აი ამ შერჩევით შეჯიბრებებშიო და ტელემაყურებელს რა თქმა უნდა დაებადება კითხვა გოგი დარქანია ფაქტიურად იყო უკვე ლიცენზიის მომპოვებელი კი არა, უკვე ლიცენზია ხელთეჭირა. ერთი შეჯიბრება ჰქონდა ჩასატარებელი და მთავარია რომ ათეულიდან არ ამოვარდნილიყო და აუცილებლად მიიღებდა ლიცენზიას. აი როგორ არის ახლა გვითხარით კარატეში, აი ვინც იყვნენ უკვე, ვინც მოაგროვა ქულები ამ ლიცენზიის მოსაპოვებლად, აი მომავალი ოლიმპიადისთვის ეს შერჩება ახლიდან დაიწყება, ჩამოაკლდება, მოემატება თუ საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტი მსოფლიოს კარატეს ფედერაციასთან ერთად მუშაობს ამ შეთანხმებასთან 40% უკვე ლიცენზიების მოპოვებულია დარჩა 60%-ის მოპოვება ფიქრობ ის ბოლო ერთი შეჯიბრი რომელიც ჩვენ მქონდა ჩასატარებელი მე იმიტომ გითხრა რომ გოგი დარქანია სწორედ იმ ორ მოპოვებულებშია და არა მოსაპოვებელებში წესით არაფერი თუ არ შეიძლება რაღაცა თუ ექსტრემალური რაღაც არ განახორციელა მსოფლიოს ფედერაციამ პრინციპში გოგიტა არის უკვე იმ 40%-ში და ჩვენ უკვე ესეთი საფიქრელი არაფერი არ გვაქვს ჩვენ გვაქვს შანსი რო კიდე ორ წონით კატეგორია გოგიტა არის ძიმე წონით კატეგორიაში დარჩა კიდე ორი ქვემძიმე და მსუბუქი წონით კატეგორია და იქაც ჩვენ მოვსინჯოთ იქაც გვაქვს ყოველ შემთხვევაში ესეთი შანსი გვაქვს გაგუჭდა უკვე არა მაგ წონით კატეგორიებში ხო უკვე ამ ტოკიოს ოლიმპიადაზე გამოდიოდნენ არა გოგიტას გარდა მაგრამ ეხლა როგორი იქნება ეხლა იქნება იმათაც ისეთი გამორეობა ქონდათ როგორც გოგიტას და ეხლა შეიძლება რომ ახლიდან შეიძლება 60% არის ახლიდან თავისუფალი არა თავ არის მოპოვებული ვისაც აქვს მოპოვებული არის პრაქტიკულად იმ 10 კაციდან მოპოვებული აქვს იმ წონით კატეგორიაში მაქსიმუმ 5 კაც 6 კაც ზოგ კატეგორიაში მაგრამ ის ლიმიტი რჩება ის 5-6 კაცი ლიმიტი რჩება და იმ ესე ვთქვათ ჩემ რაოდენობაში შეგვიძლია მოხვედრა თუ სწორად დავგეგმავთ და განვახორციელებ და ფიქრობ რომ ჩვენ უკვე ქონა საუბარი ბატონ შალვასთან გოგოლაძესთან ოლიმპიურ კომიტეტთან მათი მხრიდან ყველა ძალიან დიდი თანდგომა არის ლერი ხაბელოს მიესალმა ტრადიციად გვაქვს ვახტანგ რომ ოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტ ჩვენს გალაქტიკის ლეგენდას ხო ლერი ხაბელოს მიესალმა დიდი მადლობა დიახ ოლიმპიურ კომიტეტს ჩვენი გადაცემით რომელიც სისტემატურად იმ დღეს არ იყო სხვადასხვა წინაკვირას ლერი ხაბელოვი იღებდა მონაწილეობას ჩვენს გადაცემაში დიდი მადლობა მე და ბატონ ლერის იმიტომ რომ სისტემატურად Facebook-ზე დებენ აი ინფორმაციებს საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის გადაწყვეტილების შესახებ ტომას ბახის გადაწყვეტილების შესახებ და ჩვენ ვეცნობით აი ამ ინფორმაციებს
და ველოდებით პრაქტიკულად მაისში უკვე უნდა გამოქვეყნდეს აი ის პროგრამა, რა პროგრამითაც იხელმძღვანელებს მსოფლიოს კარატეს ფედერაცია. ველოდებით ყველანი და ფიქრობ, რომ ჩვენ უკვე მაისი, როგორც არის მეექვსე, როგორც პრემიერ-მინისტრმა გამოაცხადა, ჩვენ ვართ ბოლოში. მეექვსე კვირაში ვართ და ჩვენ ველოდებით ივნისის თვეს და ივნისის თვიდან ჩვენ დავიწყებთ ნენელა. ჩვენ ისედაც ვარჯიშობთ, ვარჯიშობთ ინდივიდუალურად. მოგიდა სამი თავისი გეგმა პერსონალურად. მოგიდა ვარჯიშობთ, ჩვეულებრივად ვარჯიშობთ, ჩვენ გვაქვს სივრცე, ჩემი საკუთარი დარბაზი არის, იქ არავინ არ შედის, მარტო დილით ვარჯიშობთ მე ცალკე, გოგიტა მე ვარჯიშობს ცალკე და პრაქტიკულად ყოველდღიურად გოგიტა არის რეჟიმში, ვარჯიშობს, განაგრძობს თავის პროგრამას, აი პროგრამას რაც შეუდგინა სპორტის კომიტეტმა. Да, практикулат ივნისისთვიდან უკვე დაიწყეთ ჩვეულებრივად ჩეკრებების ჩატარება, ჩვეულებრივად აი მომზადების აი პირველ ეტაპს, რომელიც საჭირო არის, მითუმეტეს რომ ეს დრო იცით რომ ერთი წელი მოგვიმატა, ეს არ ვიცი კარგია თუ ცუდია, მაგრამ კარგია იმითი რომ ფსიქოლოგიურად, ფიზიკურად გოგიტამ დაისვენა პრაქტიკულად, ეს ძალიან კარგი არის, იმიტომ ძალიან ისეთ რეჟიმში მუშაობდა და ცხოვრობდა გოგიტა და ეხლა ეს ორთვიანმა პაუზამ მისა საშუალება დაიწყო. ისე კალათბურთში შევადაროთ, გოგიტა NBA-ს რეჟიმში იყო. ორ დღე შეხერო თამაშია. დიახ, ხაზე. კვირაში ორჯერ ჰქონდა დიდი შეჯიბრები და უბრალოდ გვიგვირდა ყველა. ორჯერ ჰქონდა დიდი შეჯიბრი ჰქონდა, აი ეს იყო ბოლო ორი წლის განმავლობაში. ძალიან რთული იყო ფსიქოლოგიურად და არ ვიცი ახლა მართლა კაი ფსიქიკის პატრონი არის გოგიტა, გაუძლო და მაგრამ ეს ორ თვეში ამას დათოზურებაში გასაგებს ახლა. და ფიქრობ ბატონი დავითი დაგვეხმარება უკვე მაისის თვეში, მაისის ბოლოს შევეხმიანებით და ერთიანი ძალისხმევით ჩავატარებთ უკვე საერთო ხონის ჩვენ ვისაუბრეთ კარატეს შესახებ, ვისაუბრეთ კატას შესახებ.